ტელევიზია იმედი და იმერთის ფილიალის ჟურნალისტი ანა მარია ვენისი ცელკე ჩემთვის ძალიან დიდი სიყვარულის საწინდარია, რომ ვთქვათ ასე. როგორი სახის ღონისძიებებს გეგმავთ? ძირითადად ჩვენ ვგეგმავთ შემოქმედებითი ხასიათის ღონისძიებებს. ძალიან სასიამოვნოა, მადლობას გიხდით, რომ მომბრძანდით ჩვენთან. ზოგად საკაცობრიო ღირებულებებიც მინდა გაგაცნოთ ხოლმე და ხშირად გაცნოთ, იმიტომ რომ თქვენ საზოგადოების წევრები ხართ და ადაპტაცია უნდა შეგეძლოთ საზოგადოებაში, სადაც ახართ, როგორც ახართ. რას გისურვებდით ტელევიზია ინკოგნიტოს ნორჩ ჟურნალისტებს? ნორჩ ჟურნალისტებს გისურვებდით იმას, რომ წარმატებული მომავალი გქონდეთ და თქვენი საქმიანობით გამოადგეთ თქვენს სამშობლოს, ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას და გქონდეთ ერთმანეთის უსაზღვრო სიყვარული. სიყვარული ხომ თვითონ ღმერთიც ხომ სიყვარულია და სიყვარულით აკეთოთ თქვენი საქმე. ჩვენი გადაცემა დღეს ამით მინდა დავასრულო. მადლობას გიხდით მასპინძლობისათვის თამილა მასწავლებელო. მადლობა თქვენს ტელევიზიას, რომ მობრძანდით ჩვენთან და ჩაგწერეთ, ძალიან მოხარული ვარ ჩვენს მიერ ჩაწერილი ინტერვიუით.